გერმანიის პირველი ქალი კანცლერი ანგელა მერკელი საქართველოშია. თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის მისი ვიზიტი, აზრი ჩვენს მოქალაქეებს ვკითხეთ. პოლიტიკაში არ ვერევი საერთოდ. სიმართლე რო გითხრათ. გერმანდა დაგივიჭირა ხარ. რა თქვა, ერთი კარგი რამე თქვა. ვითხრა კარგი რამე. იმასთან თაფლივითა რუსეთთან და. გაზია ნაბარა. და ამდენი მაგალითი ჩამოათო. ალექტროვას გავაცაცხლოთ, მაინც რაფერ არ შეიძლება. ანგელა მერკელი ჩამოსწორა შეიძლება, ჩვენ საქმეს კაი. თითრაშია საქმე, მე მაინც ვფიქრობ, რომ მისი ვიზიტი ხა არის ძალიან მოჩვენებითი. თავის დროზე, როცა საქართველოს უნდა მიეღო მაპი, ანგელა მერკელი იყო პირველი, ვინც უარი განაცხადა ამაზე. ეხლა რაც არ უნდა მიმტკიცოს ანგელა მერკელმა, მისი ასე აღარ მაინტერესებს. ჩემი ქვეყნისთვის მნიშვნელოვან ეტაპზე მან უარი გითხრა ჩვენ. რა უნდა გაგვიკეთოს ახლა? როგორც გამოკითხვა მაჩვენა, გერმანიის კანცლერის ანგელა მერკელის ვიზიტთან დაკავშირებით ქუთაისში სკეპტიკურად არიან განწყობილნი. თინათინ სულაკაძე და საბათაუბერიძე ტელეკომპანია მეგატივისათვის.